Лаутса Гогоберидзе პირველი რეჟისორი ქალია საქართველოში და პირველი ქალი რეჟისორი ყოფილ საბჭოთა კავშირში, რომელმაც მხატვრული ფილმი გადაიღო. Მან მხოლოდ სამი ფილმის გადაღება მოასწრო 1927 წლის რეპრესიების შედეგად, როცა 10 წლით გადაასახლეს. Лаутса Гогоберидзе ცნობილი ქართველი კინორეჟისორის, ჩვენი და ჩვენი გადაცემის ძალიან ახლო მეგობრის და საყვარელი ადამიანის, ლანა გოგობერიძის დედა. Როგორი იყო პირველი ქართველი ქალი რეჟისორის ცხოვრება და შემოქმედება, ამას უკვე ნატალია ბარონაშვილის სიუჟეტში ვნახავთ. Экранзе 1928 წელს გადაღებულ დოკუმენტურ ფილმს ხედავთ. Მათი სამეფო ორი რეჟისორის ერთობლივი ნამუშევარია. Სურათი მიხეილ კალატოზიშვილმა და ნუცა ღოღობერიძემ გადაიღეს. Ფილმი ორივესთვის პირველი ნამუშევარია. Ნუცა ღოღობერიძე კი პირველი ქალი რეჟისორია ქართული ფილმის ისტორიაში. Პირველი ფილმი, რომელიც მან გააკეთა, სულ ერთი წლით ჩამორჩება რუსი რეჟისორი ქალი ესფირ შუბის გადაღებულ ფილმს. Ეს პირველი ფილმი გააკეთა კალატოზიშვილ კალატოზოვთან ერთად. ესეთ პროპაგანდისტული ფილმი, როგორ ჯობია საბჭოთა ხელისუფლება, დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებას. Ну, ესეთი დრო იყო და გასაგებია, რომ ასეთ ფილმს იღებდა. Იგივე ნინო გოგობერიძე საინგილოში დაიბადა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ კი ფილოსოფიის ფაკულტეტზე სწავლა გერმანიის იენის უნივერსიტეტში გააგრძელა. Ფლობდა ფრანგულ, გერმანულ და რუსულ ენებს. 25 წლის ასაკში გერმანიიდან დაბრუნებულმა ნუცამ რატომღაც მუშაობა კინემატოგრაფიაში გადაწყვიტა. Მისი პირველი დამოუკიდებელი ფილმი ბუბა იყო. Სურათის მხატვარი დავით კაკაბაძეა. Სურათმა შეიძლება ითქვას, რომ ქართულ კინოში ქალის სახე შემოიტანა. ფილმის ავსია დინამიური, ემოციურად დატვირთული კადრებით. Აქ ხშირად ხვდებით დადგმულ სცენებს. Რეჟისორი უკვე თავისუფლად ფლობს კინოენას. Ფილმი ჩვენს თვალწინ აცოცხლებს გასული საუკუნის რაჭის სოფლების რთული ცხოვრების ამბებს. Пародно ходится культур фильмс. Документальный фильм, в котором натамашеби сценებია. Им დროს модаში იყო, აი თავის დროზე უნდა და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ კალატოზიშვილის ფილმი ჯიმ შვანთეც აი ამნაირი ტიპის ფილმია. ხა ჯიმ შვანთე ვიზუალურად ბევრად უფრო საინტერესოა, მაგრამ ბუბაც არ არის სწრაფე ვიზუალურად არასაინტერესო ფილმი და გასაგებია მას თავისი ადგილი უნდა ჰქონდეს და აქვს კიდეც ქართული კინემატოგრაფიის ისტორია. Бубас გადაღებიდან ზუსტად 4 წლის მერე ნუცა ღოღობერიძემ პირველი დამოუკიდებელი მხატვრული ფილმი უჟმური გადაიღო. Нуца Гогоберидзе არის პირველი ქართველი რეჟისორი ქალი და საბჭოთა კავშირის მასშტაბითაც პირველი ქალი, ვინც მხატვრული ფილმი გადაიღო. Ამ ხრივათაც კინოს ისტორიის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი არის. Სულ ცოტა ხნის წინ ნახეთ მისი ფილმი უჟმური, მხატვრული ფილმი, რომელმაც ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. Იმ დროის ესთეტიკით არის გადაღებული, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ძალიან შთამბეჭდავი ფილმია. Თუმცა ნუცა ღოღობერიძემ მხოლოდ სამი ფილმის გადაღება მოასწრო. მეოცე საუკუნის 30-იანი წლებიდან მთელ საბჭოთა კავშირში რეპრესიები დაიწყო. იმ დროს რეპრესირებულებს ხალხის მტრებს უწოდებდნენ. თაოყონებლივი სიკვდილი უდანაშაულო ადამიანების გაგზავნა ეგრეთ წოდებულ გულაგებში. ძალადობრივი გადასახლება და სამოქალაქო უფლებების ჩამორთმევა ძალიან ბევრი ადამიანის ყოველდღიურობა გახდა. ისჯებოდა არა მარტო რეპრესირებული, არამედ მისი ოჯახის თითქმის ყველა წევრი. ხალხის მტრების სიაში ნუცა ღოღობერიძის მეუღლე ლევან ღოღობერიძე წეც აღმოჩნდა. Ის 1927 წლის 21 მარტს დახვრიტეს. ბრალდება ბერიას მოწინააღმდეგეთა ბანაკის წევრობა იყო. ნუცა კინოდან გააძევეს, როგორც ლევან ღოღობერიძის მეუღლე. დახვრეტამდე ცოტა ხნით ადრე დაპატიმრებულმა ლევანმა ნუცას ციხიდან მისწერა წერილი, სადაც ქალს სთხოვდა დაეწერა, რომ დაშორებული იყო მასთან და დაჭერას გადარჩებოდა. მაგრამ ნუცამ ასეთი საქციელი სუმდაბლობად მიიჩნია. ის 1927 წლის მიწურულს დააპატიმრეს და გადაასახლეს. ნუცა ღოღობერიძე მხოლოდ 35 წლის იყო. გადაასახლეს ჯერ საკონცენტრაციო ბანაკ პოტმაში, შემდეგ ბორკუტის ქალთა გულაგში, სადაც თავმოყრილი იყო ათასობით ქალი, სახელწოდებით ჩესეირი, რომლებიც უბრალოდ მილიონობით ხალხის მტრებად წოდებულთა ცოლები იყვნენ და სასამართლოს განაჩენის გარეშე ექვემდებარებოდნენ დაპატიმრებას.
ალბათ ნამდვილი საფრთხის წინაშე შიშის გრძნობა მართლა უჩდება. ორი მეტამორფოზა, ნუცა ღობერიძის მოგონებები. Нуца საქართველოში გადასახლებიდან 10 წლის შემდეგ დაბრუნდა. Мас агар уцдия киноში მუშაობის გაგრძელება. Ვინც მას იცნობდა ყველა ახასიათებს როგორც კეთილშობილსა და სათნო ადამიანს. Ის არასოდეს საუბრობდა საკუთარ ფილმებზე. Ქართულმა კინომ და ქართულმა კულტურამ რასაკვირველია სტალინის ტერორის გამო ძალიან ბევრი ადამიანი დაკარგა, ძალიან ბევრი ადამიანს, რომელიც შეიძლება ცოცხალი გადარჩა, როგორც მაგალითად იგივე ნუცა, უბრალოდ ცხოვრება ტოტალურად შეეცვალა და ესეც ძალიან საინტერესო მაგალითია, რა ემართებოდათ ადამიანებს აი ამ საბჭოთა პერიოდში, როდესაც მართლაც გადასახლებიდან ჩამოვიდა, მან შეიძლება ითქვას, რომ აი ხაზი გადაუსვა თავის წინა ცხოვრებას, აღარასოდეს აღარ მიკარებია კინოს და მეტიც არც საუბრობდა ამაზე, თითქოს ის არ იყო ის ადამიანი, რომელმაც ეს ფილმები გადაიღო, რომელმაც ეს კარგად გვაჩვენებს თუ აი რას ნიშნავს ამ ტერორისტულ სახელმწიფოში ცხოვრება, როგორც იყო საბჭოთა კავშირი. მიდი დედა შენ ნუცა ცნობილი ქართველი რეჟისორის ლანა ღოღობერიძის დედა. ლანა 9 წლის იყო, როცა დედასთან დააშორეს და 19-ის, როცა ის ისევ ნახა. ალბათ ამხელად კივილის მერე ყველაფრის თავიდან სწავლა გიხდება. სიხარულის, მოძრაობის, შეხების, სუნთქვის, რამდენი მოგონებაც არ უნდა წავიკითხოთ გულაგების ბნელით მოცულ ამბებზე, ვერასოდეს ვიგრძნობთ იმას, რაც მხოლოდ ამ ქალებმა განიცადეს. ქალებმა საბჭოთა ბანაკებიდან. ჩვენ მათ მხოლოდ ნელი ვალსის შესახებ დაგვიტოვეს ამბები. ზოგმა საკუთარი შვილების ფილმებიდან. გაყინულ ტრავმას შეიძლება ცეკვის ამბები. ამბები იმაზე, რომ ისინი ვერ დაამარცხეს. ლალა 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 ლ